ბიზნეს ბევრი რამე შეუძლია. ძალიან მინდა რომ აშენდეს ბორჯომში აი ეგ მიუსაფარ ცხოველთა ის აუცილებელია. არც ვიცი ვინ არიან ბიზნესმენები, სიმართლე რომ გითხრათ და თუ რაღაცა ექნება აუცილებლად მიმართავდი, პროექტსაც კი შევთავაზებდი. თუ კი კარგი ბიზნესი იქნება და მისაღები იქნება საერთოდ და რაღაცას წადგება მისაღებია თუ არა და ისე რა აზრია. აი მაგალითად შესაძლოა რომ ბორჯომში მრავალი მიტოვებული შენობა, რომლებიც შეიძლება გამოიყენონ როგორც აი მაგალითად სავაჭრო ცენტრებად გადააქციონ ესე თქვა და ანუ არ იყოს ესე მიტოვებული და რა ვიცი, ბევრ ამაში გაკეთება შეიძლება ნამდვილად. გარემოს დაბინძურება ნამდვილად დიდი პრობლემაა 21 საუკუნეში. ჩვენთვის კარგი იქნება თუ უფრო მეტ დაკურვებას გამოხატავენ ამის. მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა. ნუ ყველამ დაუდგეთ გვერდში. გავარტიანოთ, ყველაფერი გავალამაზოთ, გავაკეთოთ, რა ვიცი. კარგია ძალიან, თუ ეგეთი რაღაც იქნება. თუ იქნება ისეთი პირობები მისაღები, ყველასთვის მნიშვნელოვანია, ყველა ამოისუნთქებს, რა თქმა უნდა, ყველა თავის იდეას განახორციელებს და უკეთესი გახდება მოსახლეობის ეკონომიური ცხოვრებაც. პანდუსები ხა ბორჯომში არ გვაქვს სამდურავად საქმე და არის ძალიან მოვლილი, მაგრამ აი მაგალითად მიუსაფარი ცხოველებისთვის აუცილებელია თავშესაფარი, სადაც იზრუნებს ვიღაცა აი ამ უპატრონო და მიუსაფარ ძაღლებს, რა ვიცი, და გამწვანების მხრივაც ძალიან კარგი იქნება, რა თქმა უნდა, ეკოლოგიური მდგომარეობაც გაუმჯობესდება ქალაქში, ტურისტებიც უფრო მოვლენ ჩვენთან, სუფთა ჰაერი იქნება და ყველანაირად კარგი იქნება. კი. თუ მიმართავდით ბიზნეს ასეთი ინიციატივებით მაგალითად? დიდი სიამოვნებით, რატომაც არა, კი. უნდა დააფინანსოს, რა თქმა უნდა. ყველანაირად დაფინანსება ეკუთვნის ყველაფერს. მიუსაფარი ცხოველებიც ის არის ბავშვთა დაცვას, ბავშვთა აუტიზმით დაავადებულ ბავშვებს იმას, რა თქმა უნდა, ყოველთვის ეკუთვნის და ზოგადად არ არის ფლატ დაფინანსებული. ბიზნეს სასაზრისით ეხლა მე მარტო ჩემი ჯიბე გავემსხვილო და მოსახლეობის ინტერესები არ იყოს გათვალისწინებული, არვე თანხმები რა. ყველა უფლებები უნდა იყოს დაცული, ინტერესები გათვალისწინებული და ყველაფერი კარგად იქნება.